ახალ მოგესალმებით ეთერშია ქრონიკა 14 საათზე. სერგეი ლავროვის განცხადება და პასუხი თბილისიდან. დაპირისპირება და კრიზისია ოპოზიციაში, პარალელურად რადიკალები არჩევნების შემდეგ არეულობისთვის ემზადებიან. ჩერიგების პოლიტიკა ქართული ოცნების მხრიდან გაცხადებულია მართველი გუნდის სერგეი ლავროვის გზავნილს აფასებს და ამბობენ, რომ განცხადებები გარკვეული ქმედებებით უნდა გამყარდეს. საუბარია ოკუპირებული ტერიტორიებიდან ჯარების გაყვანაზე. ნინო არღულიანი გვიერთდება შეფასებებით პირდაპირ ეთერში. თავდაპირველად გეტყვით, რას ამბობს სერგეი ლავროვის განცხადებაზე ქართული ოპოზიცია. სანამ რუსეთი საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას არ აღიარებს, მასთან მოლაპარაკებების მაგიდასთან ხელისუფლება არ უნდა დაჯდეს. ამის შესახებ განცხადება დღეს ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებისგან მოვისმინეთ, რომლებიც ამბობენ იმასაც, რომ სანამ სერგეი ლავროვი ამბობს, რომ ოკუპირებული აფხაზეთი და სამხრეთ ოსეთი ცალკე სახელმწიფოებია, ასეთ შემთხვევაში მასთან მოლაპარაკებები არ შეიძლება, მაშინაც კი, როდესაც საქმე ეხება საოკუპაციო ხაზს იქეთ და ხაზს აქეთ მცხოვრებ საქართველოს მოქალაქეების შერიგებას. ლავროვმა კიდევ ერთხელ გაუსვა ხაზი იმას, რომ აფხაზეთი და სამხრეთ ოსეთი არიან დამოუკიდებელი სახელმწიფოები, რაც არის ავტომატურად წითელი ხაზი ქართული სახელმწიფოსთვის. რუსეთისგან ნებისმიერი სახის ესეთი დაპირება ყველამ ვიცით რა ფასის მატარებელია. მოლაპარაკების წინაპირობად აცხადებენ აღიარებას საქართველოს მიერ ჩვენი სუვერენული ტერიტორიების მათ მიერ გამოცხადებულის, ეგრეთ წოდებული სახელმწიფოების აღიარებას, რაც არის ასე ვთქვათ ფუჭიანი კამპეტი საქართველოსთვის. ესე შევხედოთ მარტივად, ისინი გვეუბნებიან, ჩვენ აღიარეთ, რომ ჩვენია და მერე დაგიბრუნეთ უკან, რა ვის ჯერ ამ ზღაპრის, რა ვიცი. ოპოზიციის პოზიცია მოულოდნელი არ ყოფილა სახელისუფლებო პარტიისთვის, მით უმეტეს, როდესაც ამის შესახებ განცხადებას ნაციონალური მოძრაობა აკეთებს, რომელმაც, როგორც ქართულ ოცნებაში აცხადებენ, ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრებ საქართველოს მოქალაქეებთან შერიგება არ ყოფილიყო და მეტიც, დაპირისპირება გაღრმავებულიყო. რაც შეეხება ქართული ოცნების პოზიციას, სახელისუფლებო გუნდი რუსეთის შეცვლილ რიტორიკას მიესალმება, თუმცა ამბობს, რომ ამას ქმედითი ნაბიჯები უნდა მოყვეს. პირველი ქმედითი ნაბიჯი კი ოკუპირებული ტერიტორიებიდან ჯარების გაყვანა იქნება. ბატონო ვიძენი ივანიშვილმა ძალიან ვრცლად ისაუბრა იმ ნაბიჯებზე, რომელიც მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ მოხდეს შერიგება, ურთიერთპატიება. სხვანაირად შეუძლებელია ჩვენ უნდა დაუბრუნოთ ნდობა ერთმანეთის მიმართ, უნდა გადაიდგას ქმედითი ნაბიჯები, ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, თუნდაც დავიწყოთ საუბარი სამოქმედო გეგმის შექმნაზე, რომ მოხდეს დეოკუპაცია, ჯარების გაყვანა. მისი მხრიდან ამ სახელმწიფოების ესე ვთქვათ განცალკევებულად მოხსენიებას ჩვენ რა თქმა უნდა კატეგორიულად არ ვეთანხმებით, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ერთიანი სახელმწიფო, მაგრამ ის შეცვლილი რიტორიკა, რაც პოზიტივისკენ არის შეცვლილი, ხო, ჩვენ ამას რა თქმა უნდა მივესალმებით და რა თქმა უნდა ეს ნაწილი არის ჩვენთვის მოსაწონი. მაგრამ ეს ყველაფერი რა თქმა უნდა უნდა გამყარდეს კონკრეტული ნაბიჯებით, ხო, მაგალითად ისეთი ნაბიჯებით, რომ შემდგომ დაიწყოს რუსეთის ჯარების გაყვანა ოკუპირებული ტერიტორიებიდან. ეს უკვე იქნებოდა კიდევ ერთი პოზიტიური გზავნილი, ოღონდ როგორც არაგზავნილი, არამედ როგორც ქმედება. მაგიტომ ჩვენ უნდა დავალოდოთ მოვლენების განვითარებას. აუცილებელია, რომ ამ განცხადებას მოყვეს უკვე რაიმე ქმედითი ნაბიჯები. მაგალითისთვის, როგორც არის ჩვენი დროებით ოკუპირებული ტერიტორიებიდან რუსეთის ჯარის გაყვანა, როდესაც ჩემი ქვეყნის გაერთიანებაზე და ტერიტორიულ მთლიანობაზე საუბარი, როდესაც აი ამ ხელა ყინული შეიძლება დაიძრას და აი ამ ხელა ტკივილი, რაც ეს 30 წელია მოყვება, სალაპარაკოთ რუსეთთან კი არა, რა ვიცი, ყველაზე ისტორიული დიქტატორები რო გააცოცხლო და დამისვა, აი პირადად ჩემეზე მასთან დავჯდები და მასთან ვისაუბრე. ოპოზიციის მხრიდან აი ამ თემით სპეკულირება, როგორ შეიძლება საქართველოს ერთიან მიწა ჩვენ სახელმწიფოებად დავყოთ, ხო, ეს ხო გამორიცხულია და ეს არის იმ ბინძური სპეკულაციის ესე ვთქვათ გაგრძელება, რაც დაიწყეს, და კიდევ ერთი ილუსტრაცია, რომ პირდაპირ ომის პარტია.
რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადების შემდეგ, როგორც მოისმინეთ, ოფიციალური თბილისი ქმედით ნაბიჯებზე საუბრობს საქართველოსთვის პირველი ქმედითია. ასეთი ქმედითი ნაბიჯი ოკუპირებული ტერიტორიებიდან რუსული ჯარების გაყვანა იქნება. ეს ნინო არგულიანი იყო. Маккейнис институтის შემდეგ რადიკალების რადიკალურ გეგმაზე ნიკა გვარამია ალაპარაკნა ნაციონალური მოძრაობის დანაყოფის პარტია ახლის ლიდერი ამბობს რომ არჩევნებზე ცესკოს შედეგებს მნიშვნელობა არ აქვს თქვა ისიც რომ დასავლური ქვეყნების ელჩები ელოდებიან როგორი ბასრი განცხადებები გააკეთონ ასევე ნიკა გვარამიას თქმით ქართული ოცნების მხარდამჭერების პოვნა არც თუ ისე მარტივი ამბავია რას გამოაცხადებს ცესკო ვისა ინტერესებს იმიტომ ცესკო სულ იტყუება თავარი ხალხი რას გწნობს ხალხმა ყოველთვის კარგად იცის არჩევნები არჩევნებს ხელისუფლება დამარცხდა თუ გამარჯვდა დასავლური ელჩები ელოდებიან როგორი ბასრი განცხადებები გააკეთონ იმ შემთხვევაში სიტუაცია ლეგიტიმი ნიკა გვარამიას განცხადებებს პოლიტიკური შეფასებები მოხვა რომლებსაც მეგინ არსავიძე გაგვაცნობს სახელისუფლებო გუნდში აცხადებენ რომ ნიკა გვარამიას მხრიდან კიდევ ერთხელ მოვისმინეთ ის სცენარი რომლისთვისაც რადიკალები ამზადებიან და აცხადებენ რომ მარტის სამზადისი წინასაარჩევნოდ სულაც არ უკავშირდება არჩევნების დღეს და ისინი ამზადებიან არეულობისთვის და დესტრუქციისთვის რაც შეეხება ოპოზიციას რადიკალები სხვა პარტიებიდან აცხადებენ რომ არ ესმით რაზე საუბრობს ნიკა გვარამია არ ვიცი ასე საუბრობს ნიკა გვარამია ნამდვილად. პოზიცია ემზადება გამარჯვებისთვის. გვარამიას განცხადება საინტერესო არ არის, თუმცა ქართველი ხალხი რასაც ფიქრობს, ეს ყველაფერი აისახება არჩევნებზე და მიიღებს იმ გადაწყვეტილებას და ყველა პოლიტიკოს, პოლიტიკურ პარტიას, რადიკალიზმს მიუჩენს შესაბამის ადგილს. ეს ყველაფერი ძალიან ემთხვევა მაგალითად მაკეინის ინსტიტუტის დასკვნას, სადაც ასევე იგივე რიტორიკა შემოგთავაზეს, რომ მნიშვნელობა არ აქვს ქართული ოცნება რა ანგარიშით გამოიმარჯვებს, მნიშვნელობა არ აქვს რომ ამ გამარჯვებას აღიარებენ საერთაშორისო დამკვირვებლები, ძალიანად ღირს წესრიგი ოპოზიციის და მათი გარე უფროსების, მათი მფარველების არის აგებული რევოლუციურ სცენარზე. მნიშვნელობა არ აქვს გარედან ჩაერევა ვინმე თუ შიგნიდან დააპირებს ამის განხორციელებას, ჩვენი სამართალდამცავი და საგამოძიებო უწყებები არიან მოწოდების სიმაღლეზე და ყველანაირ პრევენციას მოახდენენ ესეთი ქმედებების და ყველაფერს გაეცემა ძალიან კაცრი პასუხი. კიდევ ერთი თუ ფრუსტრაცია რომ რეალურად ეს კოლექტიური ნაცმოძრაობა ერთ-ერთი შემადგენელი გვარამია არ ემზადებიან 26 ოქტომბრისთვის. ყველანი კარგად ხედავთ რეალურად საარჩევნო კამპანიასაც კი ვერბართავენ ქვეყნის შიგნით და ხედავთ სად დარბიან და რეალურად თავიანთი პატრონების და ლობისტების განცხადებებზე არიან დამოკიდებული მათი ილუზიები და მათი პატრონის ილუზიები. აი აქ 26 ოქტომბერს დამთავრდება, როდესაც ნახავენ რა ანგარიშით წააგებს აი ეს მაუნებლების გაერთიანება. სცენარი რომელზეც ნიკა გვარამია საუბრობს უფრო ვრცლად ვიხილეთ მაკეინის ინსტიტუტის მიერ გამოქვეყნებულ ანგარიშში სადაც საუბარი არის რომ არჩევნების შემდეგ იქნება არეულობა და ასევე ამ ანგარიშში ნათქვამი არის რომ ეს ყველაფერი ამ ყველაფრის საფუძველი იქნება ის რომ ქართულ ოცნებას აქვს ძლიერი პოზიციები პირდაპირ ეთერში მეგინ არსავიძე საუბრობდა ნაციონალურ მოძრაობაში საარჩევნო სიაზე დაპირისპირება გრძელდება პარტიის რიგებს ტოვებენ ზაზა გოგავამ ოფიციალურად სიიდან თავისი გვარის ამოღება მოითხოვა გავრცელებული ინფორმაციით ნაციონალური მოძრაობა დატოვა ირაკლი ეძგვერაძე იმავე ჭყიპინამ სოფო ბერიძე არკვევს პარტიაში არსებულ ვითარებას ზაზა გოგავა სოტახნის წინ დავუკავშირდით ტელეფონით, თუმცა შეკითხვის მოსმენისთანავე მან ჩვენთან სატელეფონო კონტაქტი გაწყვიტა, მაგრამ ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში უკვე ადასტურებენ, რომ გენერალმა გოგავამ ოფიციალური მოთხოვნით მიმართა საარჩევნო ადმინისტრაციას, რომ ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო სიიდან, სადაც ის 27 იყო, მისი გვარი ამოიღონ. თუმცა ეს ყველაფერი არ არის ჩვენი ინფორმაციით ნაციონალურ მოძრაობაში საარჩევნო სიის ირგვლივ დიდი დაპირისპირება მაშინ დაიწყო, როდესაც პატი მარმა ლიდერ მოითხოვა რომ სიაში პირველი დედამისი გიული ალასანია უნდა ყოფილიყო. საკუთარი ადგილი სიაში უკმაყოფილო დარჩა ასევე არსებული ინფორმაციით ირაკლი ეძგვერაძე რომელმაც პირველ ეტაპზე ჯერ პარტიული ჩატები დატოვა საბოლოოდ კი ასევე გავრცელებული ინფორმაციით ის პარტიიდან რამდენიმე თანამოაზრესთან ერთად წავიდა. ნაციონალურ მოძრაობაში რომ დიდი დაპირისპირება ამას ყველაზე კარგად ადასტურებს პარტიული ლიდერების სპიკერების დღევანდელი ქცევა რამდენიმე მარტო
მათგანმა მედიისთვის ბრიფინგი ჩანიშნა, თუმცა მათ განაცხადეს, რომ დამატებით შეკითხვებს არ პასუხობენ. გამონაკლისი მხოლოდ პაატა მანჯგალაძე იყო, რომელიც დღეს ჟურნალისტების დარწმუნებას შეეცადა, რომ ნაციონალურ მოძრაობაში ყველაფერი კარგად არის. Როგორც ვიცით და ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამაც დაგვიდასტურა, რომ სიდან თქვენი გვარის ამოღება მოითხოვეთ. რა იყო ამის მიზეზი, შეგიძლიათ გვითხრათ? არ ვიძლევ ინტერვიუს. გაბრაზებული ხართ ნაციონალურ მოძრაობაზე? მიდასტურებ თუ არა პარტიაში უთანხმოება სის გამო? არა, ვერაფრით ვერ გიდასტურებთ, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ გეუბნებით, არანაირი მსგავსი ინფორმაცია მე პირადად არ მაქვს და ყველს ხომ არ გეტყვით. მიხეილ სააკაშვილის მოთხოვნა, როგორც ვიცი, იყო, რომ პირველი ნომერი უნდა ყოფილიყო გიული ალასანი, ასე იყო თუ არა? და მართლა პირველად მის არ მგონია რომ სიმართლე შეესაბამებოდეს, მაგრამ უბრალოდ არ მაქვს ინფორმაცია, ნამდვილად ვერ გეტყვით. პარტიული სიის წერაში არ ხართ ჩართული, იმიტომ რომ მესამეა. სიის წერაში ნამდვილად არ მიმიღია მონაწილე. პარტიაში არანაირი დაპირისპირება არ არის, ჩვენ ვართ ერთიანი იმისთვის, რომ შევცვალოთ ქვეყანაში არსებული რეჟიმი, რომელიც საქართველოს უკეთას ევროკავშირის გზას. ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში ცოტა ხნის წინ განმარტეს, რომ ზაზა გოგავას მოთხოვნა ნაციონალური მოძრაობიდან მისი გვარის ამოღების თაობაზე განხილული იქნება პარტიული სიების რეგისტრაციის პროცესში და ბუნებრივია გათვალისწინებული იქნება მისი მოთხოვნა. შესულია თუ არა ამავე პარტიიდან კიდევ რომელიმე სხვა წევრის მოთხოვნა, ეს კითხვაც ახლა აქტუალურია, თუმცა ცესკოს პრესპიკერმა განგვიმარტა, რომ ამ კონკრეტულ მომენტში ამის შესახებ ის ინფორმირებული არ არის. საქართველოს კანონმდებლობის მიხედვით პარლამენტის წევრობის კანდიდატს აქვს უფლება უარი განაცხადოს არჩევნებში მონაწილეობაზე. როგორც მოგეხსენებათ, ახლა ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში მიმდინარეობს პარტიული სიების რეგისტრაცია. შესაბამისად, პარტიული სიების რეგისტრაციის პროცესში იქნება გათვალისწინებული აღნიშნული განცხადება. ნაციონალურ მოძრაობაში მწვავე დაპირისპირების თაობაზე ინფორმაცია ქართულ ოცნებას ამ ოპოზიციური პარტიის შიდა კულუარებიდან აქვს. მართლ პარტიას ბუნებრივია არ უკვირს ახლა ის, რაც ნაციონალურ მოძრაობაში ხდება, რადგან საარჩევნო სიების ირგვლივ დაპირისპირება ამ პარტიაში ბევრჯერ და ყველა არჩევნების წინ გვინახავს. ბოლო სეზონის ბოლო სერიას ქვია ნაცებში საარჩევნო სიების სიებცხელება კოლექტიურ ნაცებში. აი კარგად დააკვირთა, ეს საზოგადოება უყურებს, ანუ ვიღაცა ჩაწერეს, არ უთხრეს, ის მერე შეურაცხყოფა საყრელში და ამომწერეთ, გადამწერეთ. ყველაზე ისეთი რაც იყო ბოლოს, ესე ვთქვათ, ყველაზე საინტერესო უნიჭო, მაგრამ საინტერესო საყურებელი კომედიურ ჟანრში იყო ეს დარჩენილი პოლიტიკოსების განაწილება, რომ იქნებ შენ ჩაიწერო, მოდი ეს გარეთ დავჭე, იქნებ აქ ჩაწერო, იქნებ ეს გადაწიო. მოკლედ გავიდა ბოლოს, როგორც ჩააბარეს ხო ცესკოში ესე კოლექტიური ნაცმოძრაობის რამდე ფლაგზე საუდა მესაუბრებოდით, მათ 80%-ს ამ ფლანგებისას ბარიერის გადალახვის შანსი არ აქვს. სერიოზული შიდა დაპირისპირებები არის ამ გუნდში და ეს ინფორმაცია ჩვენთან გამოდის მათივე გუნდის წევრების მხრიდან. ნუ არაჯანსაღი სიტუაცია, ზოგადად ოპოზიციურ ველზე ამ რადიკალებს გულისხმობს. ჩვენთან ამ ყველაფერმა ჩაიარა ძალიან მაღალი სტანდარტით, ჩვენ ის ფორმულა რაც შევთავაზეთ ჩვენს გუნდს, შემდეგ უკვე გავაცანეთ ჩვენ საზოგადოებას იმისთვის, რომ ყველა კმაყოფილი ყოფილიყო, მივყევით იმ მარტივ ფორმულას და შესაბამისად სია ზუსტად ესე არის შედგენილი. როგორც ყველა არჩევნების წინ, ამჯერადაც ნაციონალურ მოძრაობაში საარჩევნო სიის ირგვლივ დიდი დაპირისპირება, როგორც ირკვევა, დაპირისპირება იმდენად მწვავეა, რომ ამ პარტიის ზოგიერთმა წევრმა პარტიული რიგებიც კი დატოვა. რაც შეეხება ლიდერებს, ლიდერები მედიას ემალებიან, სავარაუდოდ იმიტომ, რომ ჟურნალისტების კითხვებზე მათ პასუხები არ აქვთ. ეს სოფო ბერიძე იყო. დაპირისპირება და კრიზისია გახარიას პარტიაშიც. მიხეილ დაუშვილის გაღიზიანება სის ათეულში ზურაბ ადეიშვილის კადრების, ზაზა თავაძისა და ნათია მეზრუშვილის ყოფნამ გამოიწვია. ასევე არსებული ინფორმაციით პარტიას დაფინანსების პრობლემები აქვს და რეგიონში ოფისები იხურება. ფინანსური კრიზისი მიხეილ დაუშვილმა დაადასტურა, თუმცა ტრადიციულად პარტიაში ხელისუფლებას ადანაშაულებენ. კითხვებს გაექცა გიორგი გახარია. ეს იყო ჩემი გადაწყვეტილება, როგორც არაერთხელ უკვე ვთქვი, ეს არის ჩემი გადაწყვეტილება, მე ვრჩები პარტიაში.
ეს არის ჩემი გადაწყვეტილება, ნუ ახლა მიზეზებზე და ასე შემდეგ, ამაზე ჩვენ არ ვსაუბრობ. ჩემი გადაწყვეტილება. ნუ გახარეს პარტიას აქვს ფინანსური პრობლემა. Ну, ხა ზოგადად ფინანსური ფინანსურად არ გველხინს. ეს არ ხდება იმიტომ, რომ ასე ვთქვათ, ჩვენ რაღაცას არასწორად ვაკეთებთ. სამწუხაროდ ეს ხდება იმიტომ, რომ როგორც ჩანს დღეს ხელისუფლების ასე ვთქვათ, ყველაზე მნიშვნელოვანი მოწინააღმდეგე ჩვენი პარტია არის და ფინანსებას გიზღუდავთ ხელისუფლება. ესე გამოდის. ვის და ფინანსებას ვერ იღებთ? Ну, ფაქტი არის, რომ ზოგადად ეს ფანდრაიზინგი არის ძალიან გართულებული პროცესი. რატომ დაუშვილზე რა შემიძლია ვთქვა, ხო, ხა განსხვავებით სხვა რადიკალებისგან, ხა იგი რადიკალიზმით ნამდვილად არ გამოირჩეოდა და მე მას ამას ნამდვილად ვერ დავაბრალებდა. ეტყობანო ბახარიას გუნჩი ჭირდება ისეთი წევრები, რომლებიც უფრო ისე რადიკალურად საუბრობენ და რადიკალურ ქმედებებს ჩადიან და ასე შემდეგ. თუმცა ხა მისი სიაც რო ვიხილოთ, იქაც ესე სუბუკად რო ვთქვა, შთაბეჭდილება ისეთი არ დაგჩენია და იქაც ისეთი წევრები ვიხილეთ, რომლებსაც არანაირი პოლიტიკური დივიდენდის შეტანა და დამატება არ შეუძლიათ გახარიას პარტიაში. გახარიას პარტია ვერ ლახავს ბარიერს. ეს ერთი და ცალსახა და ამას ყველა ვნახავთ 26 ოქტომბრის საღამოს, თუმცა გამოცხადება ეხაც არის შედეგები. ეხლა რა შეეხება იმის ამათ დაპირისპირებას, ვინ ნაცია, ვინ არ არის ნაცი? ვამხილდით და ეს მხილება ყოველდღიურ რეჟიმში პირდაპირ ერთში უყურებს საზოგადოებას, რომ ყველაფერი ცხადდება და ყველაფერს ნათელიფერება იმას, რასაც ამდენი ხანია ვამხილთ. ესენი არიან ერთი კოლექტიური ნაცმოძრაობა. ეხა მაციებში როგორ გადაინაწილეს, ვინ გარეთ დარჩა, ვინ გაუნაწყენდა, ვინ სახლში წავიდა, ვინ კოლექტიური ნაცმოძრაობის მესამე ხაზს შეუერთდა, მეორეს და როგორ გაიყვეს შემდეგ ეს დარჩენილი პოლიტიკოსები, ნაკლებად გვაინტერესებს. სალომე ზურაბიშვილი კონსტიტუციის დარღვევას განაგრძობს ვიზიტები ნებართვის გარეშე და ანტისახელმწიფოებრივი განცხადებები. ბოლო შეხვედრა ზურაბიშვილმა ბერლინში დიასპორასთან გამართა, რომელსაც ესწრებოდა მიხაილ როთი. როთმა მხარდაჭერა გამოუცხადა სალომე ზურაბიშვილს და აქტიურად აპიარებდა შეხვედრას. დიასპორასთან კი ზურაბიშვილმა წინასწარ არჩევნების გაყალბებაზე ისაუბრა. მართველი გუნდის შეფასებით, პრეზიდენტი საქართველოს სასარგებლოდ არ მოქმედებს. გაყალბება არის იყო და იქნება. ვიმოდინი რომ მეორე დღეს გამოხდება და მეორე დღეს რას ვიზამთ და როგორ ვიზამთ, ეს არ არის სწორი, იმიტომ რომ არავინ არ იცის ეს რას ნიშნავს და რა მოხდება. მას ხელი აქვს აღებული კონსტიტუციაზე. ის ვიზიტები, რომელიც უნდა ხორციელდებოდეს უშუალო მთავრობასთან შეთანხმებით, მას ეს თემა არ აინტერესებს. დადის სადაც უნდა, როგორც უნდა ლაპარაკობს, რასაც უნდა საქართველოს სასარგებლოდ, არანაირი დიალოგი მას არ გაუმართავს და არანაირი პოზიტიური შედეგები ჩვენ მისი ვიზიტებისგან არ მიგვიღია. როგორ შეიძლება დადებითი შედეგი მოყვეს კოლექტიური ნაცმოძრაობის პრეზიდენტის რომელიმე ვიზიტს, რომელიმე განცხადებას, არ რომელიმე დოკუმენტს? სალომე ზურაბიშვილი ხარეა ჩართული კოლექტიური ნაცმოძრაობის ხარეს, რომელიც პირდაპირ იღებს არჩევნებში მონაწილეობას. ადამიანი დაკავებულია პირდაპირ დესტრუქციით. სირცხვილია ბატონი როთის თითოეული გამოსვლა და თითოეული განცხადება ჩვენი ქვეყნის მიმართ. სირცხვილი ეს არის. და ბატონ როთს კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ბარე მიქარი ეხა სალომესთან ერთად არის, აქაც იყო ჩამოსული, დათმოს თავის ქვეყნის მოქალაქეობა, მიიღო საქართველოს მოქალაქეობა, ჩამოვიდეს ვინმე მოუძებნის, ან სარა ქვია გვარამია, ან სააკაშვილი ადგილ სიაში და იყაროს კენჭი პირდაპირ. და კიდევ ერთ ეს ნახევრად ხუმრობით, მაგრამ რეალურად ეს არის უმძიმესი ფაქტი, როდესაც სხვა ქვეყნის პოლიტიკოსი ესე ღიად, ესე უხეშად, ესე თავხედურად ერევა, ჯერ აქ მიტინგზე გიდგას, ანტისამთავრობო მიტინგზე, მერე ეკლესიას შეურაცხყოფს, მერე ჩამოდის, კიდევ ერთხელ შეურაცხყოფს სახელმწიფოებას, თელ საზოგადოებას და გმოძღვრავს. ბუნდესტაგი პარტია ალტერნატივა გერმანიისთვის აგზავნისთვის ემზადება. ინიციატორები არიან როგორც ხელისუფლებიდან, ისე ოპოზიციიდან. ისინი პარტიას გერმანიის დემოკრატიული წყობილებისთვის საფრთხის შემცველად მიიჩნევენ, მის საქმიანობას კი კონსტიტუციასთან შეუთავსებლად. საქართველოსში მართველი გუნდის წევრები ამბობენ, რომ მაშინ როცა ნაციონალური მოძრაობის პარტიული საქმიანობის აგზავნაზე ქართული მხარე ევროპიდან კრიტიკას ისმენს, თავად ევროპაში კი ბოლო წლებში ათეულობით პარტიის საქმიანობა აიგრძალა და პროცესი დღესაც გრძელდება, ეს ორმაგი სტანდარტი ეს ნათელი მაგალითია. ორმაგ სტანდარტთან გვაქვს საქმე, ხო? ეხლა როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ, რომ ნაციონალური მოძრაობის რეჟიმი უნდა გასამართლდეს და აუცილებლად გასამართლდება იმ ტოტალიტარული რეჟიმის გამო და იმ დანაშაულის გამო, თუ როგორ აღმოგაჩინა რუსეთთან პირისპირ ომში და როგორ დაგვაკარგინა ჩვენ ტერიტორიები, ხო? დროებით როგორ გვაქვს ჩვენ ტერიტორიები დაკარგული და ამასთან დაკავშირებით ჩვენ ვისმენთ ბევრ საყვედურს, ხო? ჩვენი უცხოელი პარტნიორებისგან, რომ როგორ შეიძლებაო და მე შეგახსენებთ, რომ მაგალითად უკრაინის და მოლდოვის შემთხვევაში ბოლო ორ წელიწადში ფაქტობრივად
აღარ არის დარჩენილი ოპოზიციური პარტია, აღარ არის დარჩენილი ოპოზიციური მედია. ევროკავშირის ქვეყნებსაც რო გადავხედოთ, ათობით პარტია აიგრძალა ბოლო წლების განმავლობაში. ეს ჩვეულებრივი პროცესია, როდესაც კონკრეტული პარტია არის არაკონსტიტუციური, ემსახურება ძირის გამოთხრას სახელმწიფოსთვის და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, ის უნდა აიგრძალოს. ხო, ეხა იმას რა სიკეთე შემოაქვს? შემოაქვს მხოლოდ დესტრუქცია, ხო? იგივე შემთხვევა არის ნაციონალური მოძრაობის შემთხვევაში. დამერწმუნეთ, დიდი შიშით ელოდებიან არჩევნების შემდეგ, იმიტომ რომ უკვე დარწმუნებულები არიან, რომ მოუწევთ არამხოლოდ პოლიტიკური, არამედ სამართლებრივი პასუხისგება და გახსოვთ, როგორი გაცხადებები წამოვიდა, რომ როგორ პარტიებს აუქმებენ ჩვეულებრივი კონსტიტუციური პრაქტიკა მთელს მსოფლიოში ისტორიულად, რომ პარტია, რომელზეც დადასტურდება უმაღლესი დონის სასამართლოთი, რომ არის ემსახურებოდა ან ემსახურება ანტისახელმწიფოებრივ ან ნებისმიერ მოღალატეობრივ ქმედებას თავის სახელმწიფოში, ის პარტია კონსტიტუციურად იკრძალება. კიდევ ერთხელ წერტილს უსვამს იმ ყველა იმ თელ ბინძურ სპეკულაციას, რომელიც ჩვენი მხრით აი აქ ჩვენი დესტრუქციული ოპოზიციის მხრიდან მომდინარეობდა და სამწუხაროდ არამხოლოდ თბილისში 25 ერთეული ახალი ავტობუსი შემოვიდა, საერთო ჯამში უკვე 100 ერთეული 18 მეტრიანი ავტობუსი იქნება. დედაქალაქში 25 ავტობუსი მარშრუტებზე ეტაპობრივად გადანაწილდება. ავტობუსების პრეზენტაცია ევროპის მოედანზე გაიმართა. კახა კალაძემ სატრანსპორტო პოლიტიკაზე ისაუბრა. მთავარი მიზანია, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტი გახდეს ყველასთვის ხელმისაწვდომი და ყველაზე სწრაფი. ბევრი კომპონენტისგან შედგება სატრანსპორტო პოლიტიკა, მოიცავს ბევრ მიმართულებას და ერთ-ერთი უმთავრესი ეს იყო ავტობუსების პარკის განახლება, ჩანაცვლება, მოწესრიგება და მთავარი მიზეზი და მიზანი არის ის, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტი უნდა გავხადოთ ყველასათვის ხელმისაწვდომი, უნდა გავხადოს ყველაზე სწრაფი, რომ ავტობუსით, მიკროავტობუსით გადაადგილება დედაქალაქში იყოს უპრობლემო, იყოს ჩქარი და ამისთვის პარალელურად ეწყობა ინფრასტრუქტურა იმისთვის, რომ გაჩნდეს საავტობუსო ზოლები დედაქალაქში და ჩვენ, რა თქმა უნდა, ამ დამოკიდებულებას, ამ მიდგომას გავაგრძელებთ მომავალში. ჩვენ ასევე ველოდებით, დამატებით 100 ერთეული 18 მეტრიანი ავტობუსების შემოსვლას. ბატონ კალაძეს დიდი მისია აკისრია, რომ თბილისში არსებობდეს უთანამედროვესი ტრანსპორტი, როგორიცაა მიუნხენში, პარიზში, სტოკჰოლმში, და მან მოახერხა მაქსიმალურად თანამედროვე ავტობუსების პორტფელი შექმნა თბილისისთვის. ეს არის კომფორტული და სანდო ტრანსპორტი. თეგეტა ჰოლდინგი და ჩვენი კომპანია ძალზე მოხარულები ვართ ამ პარტნიორობით და ველით მომავალ წარმატებულ ნაბიჯებს, რომელსაც გადავდგამთ ქალაქ თბილისში და ჩვენ ვიქნებით ქართული მხარის ძლიერი პარტნიორი. MAN-ის ბრენდის 18 მეტრიანი ევრო 6 ემისიის სტანდარტის ავტობუსები არის აღჭურვილი ყველა თანამედროვე უსაფრთხოების ტექნოლოგიებით და კომფორტის მახასიათებლებით. ეს არის ძალიან ეკოლოგიურად სუფთა ავტობუსი, რომელსაც სხვა მოდელებთან შედარებით მინიმალური გავლენა აქვს გარემოზე და ხელს უწყობს CO2 ემისიების შემცირებას, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის. და აქედან გამომდინარე, ჩვენ 17 წლიანი გამოცდილების შედეგად, რომელიც დავაგროვეთ მანთან თანამშრომლობის ფარგლებში, შესაძლებლობა გვეძლევა ამ ავტობუსებს მაქსიმალურად ხელსაყრელ და მჭიდრო ვადებში მოემსახუროთ ამის საჭიროების შემთხვევაში. 26 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებზე ამ მონაცემებით 34 საერთაშორისო და 55 ადგილობრივი სადამკვირვებლო ორგანიზაცია რეგისტრირებული. ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში მორიგის ხდომა მიმდინარეობს. კომისიამ განიხილა განკარგულების პროექტები საერთაშორისო და ადგილობრივი სადამკვირვებლო ორგანიზაციების რეგისტრაციის მოთხოვნის შესახებ. 30 სექტემბერს კომისიამ მხარი დაუჭირა დამატებით 5 საერთაშორისო და 6 ადგილობრივი სადამკვირვებლო ორგანიზაციის პროცესში ჩართვას. ერთი ადგილობრივი სადამკვირვებლო ჯგუფის რეგისტრაცია კი გაუქმდა. დღევანდელ ხდომაზე ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ ასევე იმსჯელა 5 საერთაშორისო ორგანიზაციის და 6 ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციის რეგისტრაციის საკითხზე და ყველა მათგანის განცხადება იყო დაკმაყოფილებული, ანუ ისინი არიან რეგისტრაციაში გადაღებული. არსებობს კვლავაც რეგისტრაციის ვადები საერთაშორისო ორგანიზაციისთვის, ეს გახლავთ 19 ოქტომბერი, ხოლო ადგილობრივი სადამკვირვებლო ორგანიზაციებისთვის არის 16 ოქტომბრის ჩათვლის პერიოდი. ამისთვის საჭიროა შესაბამისი დოკუმენტაციის წარდგენა ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში და დოკუმენტაციის წარდგენის შემდეგ შესაბამის სამსახური შეამოწმებს მას, შემდეგ კი ხდომაზე ხდება მათი რეგისტრაცია, ან რეგისტრაციაზე უარის თქმა და ამის შემდეგ უკვე აქვს ორგანიზაციას იმის შესაძლებლობა, რომ ყველა ეტაპზე დააგვირდეს 26 ოქტომბრის არჩევნებისთვის მზადების პროცესი.
საქონლის ექსპორტი გაიზარდა დაახლოებით 30%-ით, ხოლო იმპორტის მაჩვენებელი შემცირდა 4.8%-ით. მესამე კვარტალში საკმაოდ აქტიურია ტურიზმი და შესაბამისად გაზრდილია ტურიზმიდან მიღებული შემოსავლები. ჩვენი მოლოდინია, რომ ეკონომიკური ზრდის არსებული ტენდენცია მომდევნო თვეებში შენარჩუნდება. როგორც მოგეხსენებათ, არაერთმა საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტმა ზრდის მიმართულებით გადახედა საქართველოს ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლებს, თუმცა ჩვენი მოლოდინია, რომ ქვეყანაში დაფიქსირებული ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი გაცილებით უფრო მაღალი იქნება, ვიდრე სხვადასხვა საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების პროგნოზები. საქართველოს აქვს მაღალი ეკონომიკური ზრდა და ორნიშნე ეკონომიკური ზრდა 8%-ის მაჩვენებელი 10%-ით ძალიან კარგი შედეგია, 12%-ით ის მაჩვენებელი შესანიშნავია. აგრძელებს ქვეყანა მაღალი ეკონომიკური ზრდის და განვითარების მაჩვენებლების დემონსტრირებას, რომელიც გამოიხატება ეკონომიკურ ზრდაში, გამოიხატება დასაქმების ზრდასა და სიღარიბის უმშევრობის შემცირებაში. საქართველოს მთავრობასა და ესპანეთის სამეფოს მთავრობას შორის ეროვნული მართვის მოწმობების ურთიერთაღიარებისა და გადაცვლის შესახებ შეთანხმება ძალაში შევიდა. მართვის მოწმობის მფლობელები თეორიული ან პრაქტიკული გამოცდის ჩაბარების გარეშე შეძლებენ მიიღონ თანაბარი ძალის მქონე მართვის მოწმობა იმ სახელმწიფოში, რომელიც მათ კანონიერ საცხოვრებელს წარმოადგენს. მსგავსი ტიპის შეთანხმებები საქართველოს ასევე გაფორმებული აქვს ირლანდიასთან და საბერძნეთთან. ძალაში შევიდა საქართველოსა და ესპანეთს შორის გაფორმებული შეთანხმება, რომელიც ითვალისწინებს მართვის მოწმობების ურთიერთაღიარებისა და გადაცვლის შესაძლებლობას. უკვე სამ ევროპულ ქვეყანასთან გაფორმდა მსგავსი შეთანხმება, ესპანეთთან და ირლანდიასთან ეს შეთანხმებები უკვე ძალაშია და ჩვენს მოქალაქეებს აქვთ საშუალება, რომ გადაცვალონ მართვის მოწმობები, ხოლო საბერძნეთთან მიმდინარეობს შიდა პროცედურები, რომლის დასრულების შემდეგაც ჩვენს მოქალაქეებს საშუალება ექნებათ, რომ გადაცვალონ უკვე ბერძნულ მართვის მოწმობაში ქართული მართვის მოწმობა. მთავრობის გადაწყვეტილებით მერაბ დვალიშვილსა და ილია თოფურიას ფულადი ჯილდო თითოეულს მილიონი ლარი გადაეცემა. ირაკლი კობახიძე წერს, რომ სპორტულ წარმატებას და ქვეყნისთვის მოპოვებულ გამარჯვებას სათანადო დაფასება სჭირდება. მერაბ დვალიშვილი პრემიერს მადლობას უხდის და ამბობს, რომ თანხა სპორტის განვითარებისთვის დახარჯავს. ქართული სპორტსმენები სპორტის სხვადასხვა სახეობაში უპრეცედენტო წარმატებას აღწევენ, რისი ბოლო მაგალითიც მერაბ დვალიშვილის მიერ UFC-ს ჩემპიონის ტიტულის მოგება იყო. დღეს UFC-ს მოქმედი 8 ჩემპიონიდან 2 ქართველია, რაც ქართველების მებრძოლ სულს საუკეთესოდ წარმოაჩენს. ამგვარი შედეგი 4 მილიონიან საქართველოსთან ერთად მხოლოდ 200 მილიონიან ბრაზილიას აქვს, რაც თითოეული ქართველისთვის განსაკუთრებული სიამაყის საგანია. ილია თოფურიამ და მერაბ დვალიშვილმა აჩვენეს ქართველი კაცის 3000 წლის მანძილზე გამოწრთობილი მებრძოლი ხასიათი და ამით ყოველას შეგვახსენეს, რომ სადაც ღირსებით ვიბრძოლებთ, ქართველებს ვერავინ დაგვამარცხებს. სპორტულ წარმატებას და ქვეყნისთვის მოპოვებულ გამარჯვებას სათანადო დაფასება სჭირდება. შესაბამისად მივიღეთ გადაწყვეტილება მერაბ დვალიშვილზე, ისევე როგორც ილია თოფურიაზე, რომელმაც საქართველოს UFC-ს ჩემპიონის პირველი ტიტული მოუტანა, გავცეთ ფულადი ჯილდო თითოეულზე მილიონი ლარის ოდენობით. მერაბ დვალიშვილს და ილია თოფურიას კიდევ მრავალ გამარჯვებას ვუსურებთ. ილია თოფურიას ვუსურებთ UFC-ს ქამრის დაცვას 26 ოქტომბერს. 26-ი ჩვენი დღეა და გვჯერა, რომ 26 ოქტომბერს ილია კიდევ ერთ გამარჯვებას გვაჩუქებს. ნამდვილად არ ველოდებოდი, იცით, რომ ჩვენ პროფესიონალური სპორტსმენები ვართ, არ ვართ სახელმწიფო ბალანზე, არის ფედერაცია, ანუ ჩვენ ვართ, აი ესე ჩვენ დამოკიდებლად მივახწეთ ამ ყველაფერს. მადლობა ამ საჩუქრისთვის, რა თქმა უნდა, და როგორც თქვი, ამ თანხას სრულიად მოვახმარ ქველმოქმედებას და ქართული სპორტის და MMA-ის განვითარებას საქართველოში.
Քարտուլի ոցնեմիս մխարդամճարի գոնիս զեպեպի դղես ախալ կալակշի ասպինձը սադա կետաշի գայի մարդեպա մարդոլ պարտիաս մխարդաճերաս խովոլ դղի ուրատ մուսիկոսեպի մոմգերլեպիմ սախյովեպի դետ էլեց ամկանեպի ուծխադեպենում Եվրոպաշի դեղ աղթեր Եվրոպիս նացինի, թե մի դարը չույնի սակարտոլու գայերթենելուլ մենախոս։ Եթա թունավի խոտը ստորի արջևանի ունը գավակետոտ ոզդայումշի։ Կանի էր մագայիս ոգանիա, խոլոտ չի Հատքա ունդա Եվրոպիս կրունդա վիարոտ գիրսելը, թումցա արունա դավի վիցխոտ չվենի գիրսելը, առ արիս ես սորիրոմ վիարոտ ռաղացիս կենտա դավի վիցխոտ չվենի ձեսեպի դա իստու ռոգորի ձլի էրի դա ռոգորի դիդարի կոյխանավար Չույն դիդի խանի այուրոպել է բիվարդա, ամիս կիցեպա արունդակ չիրտեպոտես։ Իկարիս ուստատ այուրոպուլի մոմավալի սակարտուս, չվելոցի իս ախալ գազդեպի ռոմելեպից իմսախուրեպ են գանույթարեպաս, շույտոպի անգվեղանաշին Սուրիերի սիմշումիտ, Եվրոպիս ագեն սրուլի սրիտ։ Սավարի գզավնելի արի մշիտովիսկեն, Սավարի գզավնելի արի Եվրոպիսկեն, դա չվերի տրայդեսեն։ Մեն ունցոպելատ ու ջերաս ամիսրով էրտադերտի ձալավոր դույից Եվրոպիսկեն Չյեն ուրջև թատպա ունամ շիտովաս, դա եսարի չյենի թավարի եսրոտկատ մամոնժավովելի ձալար, այդ սիտմելա ունագավերտյանի դամ շիտովիս ուսիս. Հատպելմա էրմա, դավաչորիս ախալգազեմմա ունդը գավի ասվոր, ռոմ չվեն Չվենա, դոգորդ ախալգազդեմ ու գովարձ ունխարես, իսե իպես խոյլա։ Հիրսել բարածքվա ունդը ձալի են ուշնելովանի է, չվենի կեղնիսիս, սովիտ մագիտոմ դղես կավարակ, իմա դամիան էրթան էրթած, միստան էրթած միպզվիտ ամ Սակարտոլոս էրոմնուլի գմիրիս ժիուլի շարտավաս բիուստը գայիխսնը, զուգդիչի բիուստը ապխազետիս ավտոնոմ մյուրի ռեսպուբլիկիս մթավրովիս թամջդոմ արեմ լևամ գալուբլի շումը դա լիկա շարտավամ գաղսնես, գալուբլի Դա ամիս դաստորի արիս կալբատոնի լիկ ասմիսի շվիլիս, չույնս գունչի օպնակ ացևրիան էպա, չույնս դիտ պոլիտիկուր ոջախշի, դամ է իմ է դիմաքրոմ չույն էրթատ բելապերս գավակ էտելց, պատոնի ժիվուլի շարտավաս, Սախելիս ուգտավ ոպիսատուս։ Դղես զուգդիչի ժիուլի շարտ ավոս բիուստի գայիղսնա, ռած չեմ թույստը, չեմի ոջախիսց ավրոպիս թույստ ձալի են նուշնոլովանիա, մեզ ամեգրելոստան սխա սիտպո սիխարուլի դա Հեպիս միր ադամիանց կարտվոս ու միտոստում իստումարս եքնեպա ադգիլի սատաց շողուզ լիապատիվի միագոս դա մատլովա ուտխրաս մաս միսի թաղգան ծերվիստույս, դիդի մատլովա բատոն շողուզ դա միսի խսոնան անդուվա Wall Street Journalist շեպասաբիտ շերտաբուշ տատեպշի ուկրայինիս պրեզիդենտիս գուլ գրիլմա միղեբա մարջվենարում Վաշինգտոնի մզադարարիս ուկրայինիս պխարդաճերա գաձլի էրոս, գամոցեմաց էրսրոմ զելենսկիմ ամերիկաշի վիզիտիս դրոս, ծիրիթատ Շեկի Զելենսկիս գեգմած սիպտ խիլիտ մոյեքի տնեն։
ისევ საქართველო თბილისმა ქვიშის ფრენბურთის საერთაშორისო ჩემპიონატის ქართველას თასის ტრადიციულ გათამაშებას უმასპინძლა. ტურნირში 8 ქვეყნის წარმომადგენელი მონაწილეობდა, გამარჯვებული კი უკრაინული წყვილი გახდა. ქართველა იყო რო ერთ-ერთი პირველი ლიბერო, ძალიან კარგი ადამიანი, რომელმაც ძალიან დიდი სიყვარული დაიმსახურა ყველა ფრენბურთელთა მიმართებაში და ძალიან ვიხარია ამ ეტაპზე რომ ესე ვაგრძელებთ ამ ჩემპიონატს. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. ქრონიკა პირდაპირ ეთერში 16 საათზე ქეთი ქაშაკაშვილთან ერთად დაბრუნდება ნახვამდის.